მოგესალმებით ჩვენო გამომწერებო, ჩვენო მაყურებლებო. მოკლედ რა იაღლიშიც დაგვემართა, კი გეცოდინებათ სხვაგან გავთხარით ორმო და ეხა გავთხარით ორმო, რავი, აგერ ოთხ კაცს გვიტევს. შევუდგებით ეხა საქმეს, არ მოგაბეზრებთ თავს. ქალაქ თობონე და სახელმწიფო ნულ პლუს საჯარო სკოლას გაუმარჯოს! მაგას რა პონტში გაუმარჯოს? სინამდვილეში ყველაფერი რაც აქამდე გავაკეთეთ, თურმე სხვის საკუთრებაზე ხდებოდა. ჩემი ქათამი ყველაზე მეტად გაიზარდა, ნახე. ძალიან გაზრდილია შენი ქათამი, ვერ ეტევა უკვე შიგნით. ამას ცალკე საქათმი უნდა ახლა. ცალკე უნდა გადასვლა ამას საცხოვრებლად. გადარგვა უნდა. ფერი არ მომწონს ქათმების. გადავღებოთ უნდა. რაც ის ორმო გავთხარეთ, ის უნდა თავიდან გავთხაროთ. ამოვავსოთ ის ორმო და ამოვავსებთ აქ ამოვთხრით ორმო და როგორც ჩვენმა ყოფილმა პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა დაგვიბარა. სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო. შეგიძლია გათხარო. ამიტომაც ჩვენ ვიწყებთ მეორე ორმოს დამზადებას, რომელშიც ახლა აუცილებლად მოხდება ჩვენი განავალი. და თუ გიყვარს გამა, თუ გამაში, ანუ ქალების კალგოტკი თამაში, შენ იქნები პომადა წასმული ლავაში. და ყოველ დიდი თავზე ზევიდან მოხდება ფეხი, ანუ მავაში, გერი, ჩემი ფლოუა შენთვის მტერი. და გავიკეთებ მთელ ამ ეზოს. მე რატო კაცო? რატო კაცო? მე ვარ შექსპირი და დავწერე ჰამლეტი. მე შენი მთელი ცხოვრების გამგებელი ვარ, ანუ მწვრთნელი ლუჩიანო სპალეტი. აუ შენი სადა ხარ? აკაპელა ბეტლში ჟიურია? აჰა, დიახ, დიახ, მე აუ ბაზარი არ არის. ბეთლაობ? კი, ბეთლაობ, ბაუნსობ, ბეთლაობ. ზოგჯერ ბაუნსობ, ზოგჯერ ბეთლაობ. აა, ანუ შემიძლია აქვე გითხრა, ანუ ბაუნს სათქმელი. ვა, ვა. აბა, აბა. დღეს რო ამოდი სამუშაო თუწა მოიღე საჭმელი, იმიტომ რომ მუშები ვართ აქ და გვინდა ორი ჭიქის აწევა. მაგრამ ყოველ ღამით გიწევს რაღაც ჩარჩენილი კამაზის გაწევა. ხო, ყველა დრონი ჩამოყარე კისტის ტოფით, იმიტომ რომ ჩვენი პლანი დარჩეს ინკოგნიტოდ, რადგან თუ შემოვა აქ პოლიცია, ჩვენი საქმე წავა ნიტოდ. აა. ორი მძივი გამომივიდა. ეს არის ასეთები. ამას ქათამს ჩამოუკიდებ ხათამს და გაძიძგნიან კაც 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 კაც. ქართლის ქარში მღერის ძველი სიტყვა, მთების გულიდან ამოსული დროთა ნაკსუღი, სადაც არ წივი ზეცას ეჯიდება, იქ ადამიანის სული სიმღერად იქცევა. იცი რა არის სადეშ, აი ზოგჯერ ბუნებაში გამოვდივარ და აი უმარტივესი რაღაცებიც კი მაბედნიერებს. მე მგონი ამიტომ გამსვიდა მე თმა, ასეთ რაღაცებს ვიდებდი ხოლმე თავზე. ხან რა, ხან ბლოკი დამქონდა, ხან მე შოკი. ცემენტია ფქვილს რა უჭირს, ცემენტი. ცემენტმა დამიწვა თმა. თლაც თმაც თლაც დამიწვა. პადონები უკვე წაღებულია. ახლა წამოღება დარჩა. არაფერს არ ვეწევით, იმიტომ რომ მოწევა კლავს, მთა კი აძლიერებს და სიცოცხლეს ახანგრძივებს. გასაგებია, დიდი პატივისცემა ბობ მარლის ყველას, Snoop Dogg-ს ბიჭებს ყველას. მაგრამ პატივისცემა მათ შემოქმედებას და არა იმ ბედურებას. ანუ ჩვენ გადავდივართ მაგიდის კეთებაზე, იმიტომ რომ სკამზე როცა ხარ, შენ თქვი რომ ზურგის მისადები გინდა, ზურგის მისადები კი არ გინდა. შენ გინდა გადასაწევი და ხელის ჩამოსადები. ხო. აგერ აქ უნდა იყოს მაგიდი. კი ბატონო. ლამაზო არცივო მიშველე და არ გამცირო მიშველე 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 მითხრა რომ ვარ საჭირო მიშველე ლამაზო არცივო მიშველე და არ გამცირო მიშველე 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 მითხრა რომ ვარ საჭირო. შეშისწრევა 59, მეც ვერაფერს გასწავლი. ზღვის ეზოში და გვირგამ საკათ მე სანამ თბილისას. ეს არის ცისფერი სკამი ცისფერებისთვის. ამ სკამზე მარტო ცისფერები ვჯდებით. მიშველე ლამაზო არცივო მიშველე და არ გამცირო მიშველე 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 მითხრა რომ ვარ საჭირო მიშველე ლამაზო არცივო მიშველე და არ გამცირო მიშველე მიშველე. მოსაღამოვდა. მთვარეც ამოვიდა. ხედავთ? მთვარე დღის ზიდაც იყო. მთვარის ფონზე დავასრულეთ დღევანდელი საქმიანობა. მივიყვანეთ კულმინაციამდე, ცოტა საღებავი დაგვაკლდა, სკამები და მაგიდა რომ ბოლომდე შეგვეღება, მაგრამ არა უშავს. ამ ყველაფერს ჩვენ დავასრულებთ. ცოტა მოიღრუბლა კიდევაც. ყველაფერი გვაქვს. ვაფშე ყველაფერი გვაქვს რა, ანუ რავი, კითხი აბა რა მე აი ჩამჭერი, აბა მე რა არ სახლი გაქვს? სახლი კარი, ასე ხო იწყება? სახლი, ქუჩა. ეზოზე არ გინახია, ეზოზე არ გინახია წარწირა იყიდებაო ოჯახიო. რა ფერყიდება ძმა? ოჯახს რა ფერყიდი? ოჯახ. ბედნიერები ვართ რა. მთელი ეს სეროტონინი შიგნიდან მჭამს, იმიტომ რომ ბუნების რაღაცნაირი ბუნების ნაწილი ვარ რა. ხაჭაპურს შემჯამნი ახლა შიგნიდან და საგანედან. მაგარია. გაქვს წაკითხული მთვარის მოტაცება? არაფერი არ გექნება. როგორ არ მექნება? მთვარის მოტაცება ერთ-ერთი ყველაზე კონსტანტი და გამსახურდია შედევრია. მეგობრებო, კიდევ მეტი ღამე რომ არ გავატაროთ ცივაში, დაგვეხმარეთ კოტეჯის აშენებაში. მაგ ქოხის აშენებაში მე დაგვეხმარეთ. კარი რა მეც გამოგვიზამეთ. არა პრობლემა, რა ხელობით მუშახელი დაგვეხმარება თუ მასალებით დაგვეხმარებით, ფინანსურად დაგვეხმარებით, ჩვენთვის ყველა დახმარება მისაღებია. უბრალოდ თუ მოხვალთ და გვიმღერებთ აქ ან რავი, აი კაი თვალი ჩემოვხედავთ, ეგეც დახმარებაა ჩვენთვის. ჩვენ გვინდა რომ გაგიზიაროთ თან ჩვენი აი პროცესი, რაც მიმდინარეობს, მაგალითად მინიცობა და მოგიწიათ ბუნებაში ტუალეტის აშენება, ეს გზამკვლევი იქნება თქვენთვის და გამოგადგებათ ეს ჩვენი გამოცდილება. ბალკას რა ქვია ნეტა ქართულად? გავიკეთე. ხის თლილი მორი, მოდი ასე ხის თლილი მორი, ხის თლილ მორებს ვიყენებთ. და რაც მთავარია, ჩვენი მთავარი ხერხემალი იქნება პალეტები. ხო, 1 პლუს 1 უდრის 2. ნახე რა საკაიფოდ დეიდო. ახლა ეს უნდა მოვთხაროთ ცოტა, რომ ეს ჩავსვათ. კი ბატონო. მე მგონია რომ შესანიშნავი საპირფარეში შევიქნებით. ძალიან კარგი გამოვა. ჩვენ ჯერ გამოსვლა არ მოგინდება გარეთ. ვერ წარმოვიდგენთ ჯერ ჩვენ რა გამოგვივა. აუ, სასწაული იქნება. სულ ამ ტუალეტში ვიქნები მე. ხო? სულ. სადაო ადეშაო ტუალეტში სად იქნებაო? მოდი პალეტი დავდოთ ერთ წუთი. არა, ის ახლა სწორია ასე. ჩათვალე სწორი ერთ წუთი. ხო, ჩათვალე სწორი. მოდი აბა პადონი დავადოთ ახლა ამ ორს, როგორც დევს ისე. დავაი. და რა იქნება ვნახოთ. რატო ქანაობს? არ ვიცი. ისე ქვევით თვითონ? აა, ამიტო ძმა. დავიჯერო მაგიტო? აბა რა, ყველა ვარიანტში ძმა, კუთხეები ქანაობს. დიაგონალი ქანაობს. ამოვთხაროთ ერთი. ხო, მაგას ცოტა ამოთხრა უნდა. არა, შენ მხარეს გეუბნები. სადაც ტყი ახლა. კი. და მაგიტო იყო ისე რომ გვიჩვენებდა არასწორად? და ეგეც მაღალია ჯერ, იმასთან შედარებით. ყველაფერი იქნება. ხო. ნახეთ რა. ძალიან მაგარია. წინ მივიწევთ. მეგობრებო, თვალებს არ დავუჯერებთ, ისეთი რაღაც მოხდა. მოდი ლუკა, მოდი. აი ერთ წუთში. რა მოხდა და ჩვენმა კატანმა 6 კვერცხი დადო, არ შეგვიმოწმებია, ერთი კვირა აქედან ჩანს. აუ, ის გაფუჭებული იქნება, ხო? ნახე, არა, არა. ასე მალე ბუშტება, მაგ 2 3 4 5 წავს ხედავ. აი, გამოვიტან ახლავე. გამოვიტან. 5 წავს ხედავ. დაგერ დამიდექით თქვენ აქ. თქვენ აი ეგენი არ გამომიქციოთ მე. მიდი ძმა. ხუთი კვერცხი დადო ძმა ქათამმა. ოთხმა ხუთი კვერცხი დადო. წარმოიდგინე. აი რა ის? იქნებ ერთი? იქნებ ერთი არ დებს. ვიღაცა ზარმაცობს, ან? ჩემი არ დებს. ჩემი დამიკეტე გიორგი კარი. ერთი ჩაკვეთილია. ჩემი სიყვარულები არიან ეგენი. ერთი კვეთს უნდა დაუტოვო, ხო იცი რომ კიდე დადონ ძმა. ხო, ერთი დაუტოვო. სადაც დაუტოვებ იქ დადებს. საერთოდ რო არ ქონდა კვერცხი საიდან დადონ? საიდან დადეს აბა? არა ის მიეჩვენა კომფორტულია ერთი კვერცხი რო აქვს. დაუტოვე, დაუტოვე. სოფელში ჩვენ ვუტოვებთ სულ, ჩეჩო. კი, სოფელში ვუტოვებთ, იმიტომ რომ შეიძლება წავიდეს და რაღაცა სხვაგან დადოს და აქ სად წავა ძმა სხვაგან. დატოვე ერთი რაც ერთი დაუტოვე. არ უნდა გეუნები. აუ აღარ დადებენ მაგრამ რა და დადებენ, საერთოდ არ არ ქონდა. დადებს ბიჭო, მე ეთქა თამამი კვერცხი თუ არ დაუტოვე, ყველ შევიდნენ კიდე სამუშაოდ გიო კვერცხის დასადებად შევიდნენ კიდე. რა ქათმები მოვიყვანეთ ძმა? ნელა არ გადმოცდი. ძმა არ გატეხ, არ გაგიძე უფრო. ჩვენი ქათმის კვერცხები. რომ ამას მე ასე დავიყურავ ძმა თავზე. და ასე გამოიჩეკება ეს. რა გვინდა კაც გამოჩეკ. ამას უყურეთ. რამდენია დათვალე? 10. 10 კვერცხი დადეს ქათმებმა ძმა. ასეთი არც ერთი არა. ესე აუ ეს ნახე რა მაგარია. ეს ვეჭველი შავი დიდლისა. იმიტომ აი ერთია. ირმებმა პირველი ჩვენმა პირველი მოსავალი ავიღეთ. შვილები დადეს. ჩვენი პირველი კვერცხი. კაი, რა სიყვარულები არის. კაი, დადევი ახლა მაგის სად მინდა ქუდი დამიბრუნე. კაი, ეხლა გავნაგროთ მუშაობა. უნდა წამოგვეგო ჩვენ. საკვერცხო უნდა წამოგვეგო. ე ხარ რამდენი კვერცხი დაუდიათ ძმა. ეს მე მგონი მზადაა გიორგი. მოიცა ეს გავასწორებ, შეხედე თვალით. აბა გავუშვი ამას ხელი ამას. კუთხეს უნდა უეჭველი. არა ეს ძალიან კაი. კაია, მაგრამ კუთხეს უნდა. ამას ამბობ შენ. ხო, ახლა ჯერ ამას ვამბობ. როგორც ხედავთ, პალეტები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი მატერიალია. ყველაფერში ვიყენებთ და შეგიძლიათ როგორც მინიმუმ პალეტებით დაგვეხმაროთ. აი, მოვიდა ლაშა. ლაშა უფრო დაწვრილებით გეტყვით ამას. ჯერ არა, ჯერ არ ვარ გახსნილი. საღამოსთვის გავიხსნებით. ხო, მოკლედ. საღამო ცერემონიალი გვაქვს და ვისაც მოგეპოვებათ პალეტები, შეგიძლიათ ბაჭო, 10 კვერცხიანი ტორტი გვაქვს საღამოს 10 კვერცხიან ტორტს ვაკეთებთ. სანამ ტორტს დავამზადეთ, მანამდე ტუალეტი დავამზადოთ, ვინ იცობა კუჭი აგვიშალოს. ხო. აი ახლა შეგიძლია. მოკლედ გვიგრევეთ პალეტები. პალეტები და სხვა რაღაცები შეგიძლიათ, არ არის პრობლემა. მასალები რა მასალები. თუ გინდათ მოდით მოგვეხმარეთ მუშაობაში. ფიცრები, ბალკები, რა ყველანაირი ხის მასალა, რაც გაქვთ და არ იყენებთ, გამოუშვით. ყველაფერი შეგიძლია ლურსმანი. ლურსმანი. ლურსმანი გვაქვს დეფიციტში ვართ. გარღვევა გვაქვს დეფიციტში გარღვევა. დეფიციტში გარღვევა გვაქვს. ახლა უნდა ამას გიორგი ლეველი. დამიჭირ. მიდი ვისაც. რაც კარგი. ასე? ხო. არო. გაგიმარჯოს კეთილო კაცო. კაი რა უჭირს რო იყოს მასე გიორგი? ვერ ჩამოვჭრით? ბიჭო ჩამოჭრით, ჩამოჭრით, მაგრამ რა გინდა პროსტო. მე ჩამოვჭრი. ბაზარი. ლამაზი მინდა იყოს. კი. მაგრამ მაგი მაგას სილამაზეს არ ეს მაგი მისას აძლევს. გაასწორე ისე რა ქვია. ლეველით. კუთხეები ხო არ გაკლდებათ? არა. არის საკაიფოდ? კი. ეს არის. აუ ეს გრძელი არ იყოს კაი გადავღუნავთ ამას. რა, ძმა, გრძელი რა. არა ხო დაიჭერს მაგ გიგანე. დაიჭერს, არა, ის ჯერ აქ გავუკეთე. მომე ლურსმანი. ძალიან კაია გიორგი. ყველაფერი კარგად არის. ჰოპ! მგონი დროა უკვე რომელიმე კვების ბიზნესმა დაგვასპონსოროს, სანამ სამუშაოდ წამოვალთ, გავუაროთ, საჭმელები ავიღოთ. რესტორანმა დაგვასპონსოროს მალე, მალე. ფეხი ჩამოდი დაბლობზე. მერე ეზო იყიდება იქა ბოლოს ხრეშღრია და მოდი. კიდო, კიდო, კიდო. აი არ უნდა ნდენ პური ძაღლს კაცო. კოკაკოლა მოგვიტანე? ე ბიჭო, ყრი ხორბალს ყრი. ტეტა ხორბალს ყრის. აცილებს მე სად უქნევ შეგეთ. მოხდა. მოხდა. კარგია ყველაფერი. გავუშვი. მიდი გენაცვალე. ძალიან მაგრა წევს. არა როგორ გამოყილე უცნები. რა, მთავარია ამოყრილი არა აქვს ძმა. გამარჯობათ, სოფლის ნობათებო. როგორც ვივარაუდეთ, განხეთქილება გაგრძელდა. ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა ტუალეტის საბოლოო ფორმის არჩევა, თუმცა როგორც ხედავთ, ჩემი კონსტრუქცია ნელ-ნელა ყოველ წამს, წამიწუმ დღითი დღე, ასეთია, კაროჩე, ასეთია. ხერხი წაიღეს იმათმა, ვისთვისაც ღონეს ჯობია. დღეს შენ იყავი ლამინატ იამლებზე. მეგობრებო, ფრთხილად უნდა იყოთ ლურსმების პირში ჩადების დროს, არ გადაგვრცდეს ლაშა. ფრთხილად უნდა იყოთ, თუ ასე გადაწყვეტ. ვიდეოში გამოყენებული ისინი არ არის საიმისო. გეიგეთ ახლა რა გითხარით. ეს არ გაიმეოროთ სახლის პირობებში. აი მაგი მინდოდა. მეგობრებო, აი ეს ყველაფერი არ გაიმეოროთ, რასაც გადიაკეთებს. ოთხ ლურჯს მას პირში იდებს. და მერე ზევინა ხტება. არის უკვე მაშინ ეს. აქ რომ მოკიდო ცოტა ხელი უკეთესია. აშენებული ცდუმი ყველაფერი ძალიან ცუდად არის. ეტყობა ედის შორიდან არ უნდა ღავს და თავისი ნამოქმედ არის. ბიჭო, ქარი არ წააქცევს იმას? დიდი ბოდიში, მაგრამ ქარი არ ამოვარდებაო. ქარი არ იქნებაო. გევიჭერე. კარის თამაშებში რო კედელია ეგა? იდეალური გამოვიდა ყველაფერი ძალიან კარგადაა. აი იმენა, აი ესეთი იდეალური გამოვიდა 6 და 4 ფიცარი გვაქვს, ეს გითხარით მე ზუსტად. პროსტა დაუგეგმავად ასე იდეალური გამოვიდა. ჩვენ რო დაუგეგმავად რა რო დაუგეგმავად რა მოხდება წარმოიდგინე. აი კაი, всё, გავუშვი. არა, არა. ასე? რა მი შევკვეთეთ სიმღერა. Meat Grinder ქვია. MF Doom. Yo. Sleeping in a jar, sleeping in a jar, the jar is under the bed. Sleeping in a jar, the jar is under the bed. მე როგორ არის ესე? არასდროს არ მაქვს მოსმენილი. Sleeping in a jar. მართლა. The jar is under the bed. ჩემი მხარე სწრაფად როდის წავიკითხო. დուն დուն დուն. შენ ინსტრუმენტალი მომეცმა და მე წავიკითხე. დაახლოებით მაინც. დუ დուն დուն დუ დուն დուն დუ დուն დուն დუ დուն დուն. Tripping off the beat, kinda dripping off the meat, kinda heat, you know, pimpin', stripping, soft meat, you know, China was a need, China trouble with a script, jig is double deep, bibble, kibble, borderline. Sleeping in the jar. The jar is under the bed. Sleeping in the jar. The jar is under the bed. Yeah. Dun, dun, dun. Tripping off the beat, kinda dripping off the meat, kinda keep, kinda pimpin', tripping, tripping, so sweet, you know, China was a need, China trouble with the script, jig is double deep, bibble, libble, kibble, lips, midgets. Dun, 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 dun. Borderline, she's a soul, she's a power of the vine, power to the grind, quarter of the nine, let's go, Amazon, sister, glad to make the president. დასწავლება იყო. The no answer, slow dancer, hopeless romancer, dopest flow stanza. Yes, no villain, villain change the. Hey bro, they glow, set the bet, pay though before the cheddar get away, best to get Mako. The worst hated guys who perpetrated all favors demonstrated in a perforated raw labors. მოგეხსენებათ ფანჩაჩიებო, რომ ჩვენი კედელი ნელ-ნელა სრულდება, არ ვიცი რამდენად კარგად ჩანს, მაგრამ ეს არის ჩვენი კედელი და ეხლა ამ კედელს ცოტა უკან რაღაც თოკებით დავაბამთ, რომ არ წაიქცეს და შემდეგში უკვე გავაგრძელებთ. დიდი ალბათობით ორ პადონს იქედან აქედანაც გავუკეთებთ. მე როგორ მოხერხდება ამის წინ გამოწევა და გადახურვა, ეგ უკვე სამწუხაროდ მასალები ყველაფერზე არ ყოფნის, ამიტომ ცოტა ხანი გვიცქირეთ აგერ მე და ლაზარეს. ო, ვაიმე ღმერთო. აქ წაქცევა არ იქნებოდა კარგი იდეა. არ ვიცი შეამჩნიეთ თუ არა, ეს დროშაც ზევით არის, ამ ჯოხებსაც გადავჭრით და ყველაფერი ლამაზად დალაგდება. საქათმე გადავიტანეთ იქით, სკამი და მაგიდა არის აქ. A few moments later. ხეობაში კარგება ლუკა, ვინმე მუშველოს მალე. ტუალეტის შენებას უნდა მოიჩეს. ძალიან დამღლელი დღე იყო. გადაიფრინა. კიდე ერთხელ. ხო. რა. მაგი თუ გიტყდნენ ახლა ძმა. სახლში ვბრუნდებით. მე გვაქვს 10 კვერცხი. ცვრიანი კვერცხები. საყვარელო მაყურებლებო, ვინც გვიყურებთ და არხს არ იწერთ, ეს უკვე შეურაცხყოფა. შეურაცხყოფა. ძალიან ცხოთ მოგვაყენებთ შეურაცხყოფას. მაგაზე არხი გამოიწერეთ, იმიტომ რომ უკვე მეტის მეტია. ტუალეტი მოკლედ იდეალურ კონდიციაში იქნება. შემდეგ ეპიზოდში იხილავთ იდეალურ სულის მოსათქმელს. დაიწყება ბოსტნის მიწის დამუშავება. და სოფლის მეურნეობაზე გადავდივართ უკვე. რამდენიმე სიახლე გვაქვს, რასაც არ გაგიმხნევთ და სეკრეტად დავტოვებთ. ახლა კი დაგემშვიდობებით, გვიყვარხართ, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო. უნდა მევისვენოთ. სული უნდა მოვითქვათ. სული უნდა მოვითქვათ. ამეტანი აქით ნუ იზამ ლაშა. ცოტა იქით გაწიე ცოტა იქით. რაღაცა მედებ აგასო. აი. რა გედება? კაი, პერეკოსად გავუშვი ცოტა. და იქით შეაბრუნე, თორემ ნამეტანი თბილია. აუ, ამან, აი, რომ მიყურებ ვერ მშვები ბიჭო, აი, ადრიავდი კაცო, ადრიავდი. მე არ მეგონა ხელა თუ იყო. მე დამდგარი.